გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა გავიხსენოთ ირინი ქექლერი. ნათესაობითი ბრუნვა, კუთვნილებითი ნაცვალსახელი, რომელიც აკონკრეტებს სიტუაციას, ან მდგომარეობას, ან ადამიანის, თუ ვის ეკუთვნის ის. ამ დროს პირის ნაცვალსახელები იცვლება. Benim, ჩემი, senin, შენი, onun, მისი, bizim, ჩვენი, sizin, თქვენი, onların, მათი. და ესმის კითხვები. Kimin, neyin, ვისი, neyin, რისი. გადავიდეთ მაგალითებზე. Benim babam, ჩემი მამიკო. Benim anahtarım, ჩემი გასაღები. Benim evim, ჩემი სახლი. Senin baban, შენი მამიკო. Senin anahtarın, შენი გასაღები. Senin evin, შენი სახლი. Onun babası, იმის მამიკო. Onun anahtarı, იმის გასაღები. Onun evi, იმის სახლი. Bizim babamız, ჩვენი მამა. Bizim anahtarımız, ჩვენი გასაღები. Bizim evimiz, ჩვენი სახლი. Sizin babanız, თქვენი მამა. Sizin anahtarınız, თქვენი გასაღები. Sizin eviniz, თქვენი სახლი. Onların babaları, იმათი მამა. Onların anahtarları, იმათი გასაღები. Onların evleri. შემდეგი თემა იქნება isim tamlama, isim tamlama, belirtili və belirtisiz განსაზღვრული და განუსაზღვრელი ფორმები. ამ დროსაც დაისმის კითხვები kimi, ვისი, neyin, რისი. განსაზღვრული თამლამის დროს ვაკონკრეტებთ ყველაფერს, ვითვალისწინებთ ეკლერებს და შემდეგ ვიყენებთ თამლამის წესებს. მაგალითად, Ayşenin elbisesi çok güzel. Ayşes ტანსაცმელი ძალიან ლამაზია. Ebrunun gözü mavıdır. ებრუს თვალები მწვანეა. Bu sınıfın öğrenciler nerede? ამ კლასის მოსწავლეები სად არიან? Arkadaşının annesinin evine gidiyoruz. მეგობრის დედის სახლში მივდივართ. Pencerenin camından attı. ფენჯერედან გადახტა და ასე შემდეგ. ახ ბელირთსიզ, განუსაზღვრელი დრო. ბელირთსიզ თამლამა, განუსაზღვრელი სახელები, რომლის დროსაც ვიყენებთ თამლამაიონს. ვითვალისწინებთ ფორმებს და არა ვაკონკრეტებთ სიტუაციას. მაგალითად, Ben İstanbul Üniversitesinde okuyorum. არ ვაკონკრეტებთ რომელ უნივერსიტეტში ვსწავლობთ, ერთ-ერთ ისტანბულის უნივერსიტეტში ვსწავლობთ. Haftaya yeni bir çamaşır makinesi alıyoruz. იგივე, ამასაც არ ვაკონკრეტებთ, რომელ მომავალ კვირას, რომელ დღეს ავიღებთ ახალ სარეცხი მანქანას. ერთ დღეს ავიღებთ სარეცხი მანქანას. Bu akşam konser müzik gidiyoruz. ამ საღამოს კონცერტზე მივდივართ. Kahvaltıda meyve su içiyoruz. ყოველ დღე ან რა ვიცი, ვსვამთო მეივე სους, დასალევს ვსვამთო. იცვლება იცვლება ასობგერები. ჩ გარდაიქმნება ჯ, მაგალითად, აღაჯ, აღაჯნ, ხ, ხის, ბ, ბ მაგალითად, პ გარდაიქმნება ბ, ქითაბ, ქითაბნ, წიგნი, წიგნის, ქ გარდაიქმნება, ქ არის წინ როცა მოდის, ქეს წინ როცა მოდის ნ ასობგერა, ქ ასობგერა გარდაიქმნება გ-ად, რენგ, რენგი, ფერი, ფერის. ქ ასევე გარდაიქმნება, ქ ასობგერა ასევე გარდაიქმნება ღ ასობგერად, ინექ, ინეინი, ინეინინ, რენგი სიაჰ, ძროხის ფერი შავია. თ გარდაიქმნება დ-ად, თ, თად, თად და ასე შემდეგ. ექლერი არის დაქი, დაქი ექლერი. თურქულში გვაქვს სუფიქსები. მოცემული სუფიქსებს ემატება არსებითი სახელები მხოლოდ და გამოხატავს მყოფს. დაქი, დექი, თაქი, თექი. მაგალითად, ბალქონდაქი ჩიჩექლერ ჩოქ გუზელ. ბალკონზე, აივანზე მყოფი ყვავილები ძალიან ლამაზია. ანუ აივანზე მყოფი ყვავილები ძალიან ლამაზია. სოქაქთაქი ქედი ჩოქ ქირლიდი. ქუჩაში მყოფი კატა ძალიან ბინძური იყო. სინუფთაქი არინდა ენ ჩალიშკან. კლასში არინდა ყველაზე მშრომელია. შემდეგი სუფიქსებია ქ, ქი,. ქ, ქ. მოცემული სუფიქსებს ემატება ზმნებს და გამოხატავს ხომ, რომ, ხომ, კი. და მაგალითად, დიორუმ კი, ვამბობ რომ, დედი მქი, ვთქვი რომ. კუთვნილებითი პირის ნაცვალსახელებს ემატება ეს ფორმები: benimki, benimki, ჩემი კი, seninki, შენი კი, onunki, მისი კი, bizimki, ჩვენი კი, sizinki, თქვენი კი, onlarınki, მათი კი. მაგალითად, მაიანουν საჩը სიაჰ, benimki სარი. მაიას თმები არის შავი, ჩემი გულისხმობს ჩემსას, ჩემი შავი. Onun arabası beyaz, sizinki siyah. იმათი მანქანა არის თეთრი, თქვენი კი შავი. გვაქვს ამ ფორმაში გაყინული სიტყვები, მაგალითად, დუნქუ გუშინდელი, ბუგუნქუ დღევანდელი, იარუნქი ხვალინდელი, გეჯექი ღამინდელი, შიმდიქი ახლანდელი, ევდექი სახლში მყოფი. შიმდი ახლა განვიხილოთ, დან აქადარ, დან აქადარ, დენ ექადარ. საიდან სადამდე, რა დროიდან რა დრომდე. მაგალითად, საბაჰთან akşama kadar seni bekliyorum. Დილიდან საღამომდე შენ გელოდებოდი. Sabah 10 11:30-a kadar kütüphanedeydim. დილიდან დილის 10:30-დან საღამომდე ბიბლიოთეკაში ვიყავი. Akşama kadar, akşama kadar, საღამომდე და ასე შემდეგ. ახლა განვიხილოთ მომავალი დრო, გელეჯექ ზამან, რაც მოხდება მომავალში, ან გავაკეთებ, წავიკითხავ და ასე შემდეგ. უარყოფითი ფორმა არის ზმნას ვუმატებთ, ამის ფორმულა არის ფილს მაქ-მექის ჩამოშორებით ვამატებთ აჯაქ, ეჯექს, მერე კი შაჰის ეკლერებს. მამე უარყოფითი ფორმა, აე ვერ შესაძლებლობის ფორმა. მაგალითად, ბენ ალაჯამ, მე ავიღებ, სენ ალაჯაქსენ, შენ აიღებ, ო ალაჯაქ, ის აიღებს, ბიზ ალაჯაიზ, ჩვენ ავიღებთ, სიზ ალაჯაქსინզ, თქვენ აიღებთ, ბიზ ალაჯაიზ, ონლარ ალაჯაქლარ, ისინი აიღებენ. მაგალითად, უარყოფით ფორმაში, ბენ ალმიიჯამ, მე არ ავიღებ, სენ ალამაიაჯაქსინ, არ აიღებ, ო ალამაიაჯაქ, არ აიღებს, ბიზ ალამაიაჯაიზ, არ ავიღებთ, სიზინ ალამაიაჯაქსინզ, ალამაიაჯაქსინզ, სიზ ალამაიაჯაქსინզ, არ აიღებთ, თქვენ არ აიღებთ, ონლარ ალამაიაჯაქლარ, არ აიღებენ. ახლა ვერ შესაძლებლობის ფორმასთან ა, ეს მეშვეობით დამატებით განვიხილოთ კიდე მაგალითები. მუთლუ ოლაჯამ, ბედნიერი ვიქნები, მუთლუ ოლმიჯამ, ბედნიერი არ ვიქნები, ბენ მუთლუ ოლამაიაჯამ, ბედნიერი ვერ ვიქნები. სენ მუთლუ ოლაჯაქსინ, ბედნიერი იქნები, სენ მუთლუ ოლმაიაჯაქსინ, ბედნიერი არ იქნები, სენ მუთლუ ოლამაიაჯაქსინ, ბედნიერი ვერ იქნები. მესელა რაღაცით ან ვიღაცით. ო მუთლუ ოლაჯაქ, ბედნიერი იქნება, ო მუთლუ ოლამაიაჯაქ, ბედნიერი არ იქნება, ო მუთლუ ოლამაიაჯაქ, ბედნიერი ვერ იქნება. ბიზ მუთლუ ოლაჯაიზ, ბედნიერები ვიქნებით, მუთლუ ოლმაიაჯაიზ, ბედნიერები ვერ ვიქნებით, მუთლუ ოლამაჯაიზ, ბედნიერები ვერ ვიქნებით, მუთლუ ოლმაიაჯაიზ, ბედნიერები არ ვიქნებით. სიზ მუთლუ ოლაჯაქსინიზ, ბედნიერები იქნებით, სიზ მუთლუ ოლმაიაჯაქსინიზ, ბედნიერები არ იქნებით, მუთლუ ოლამაიაჯაქსინიზ, ბედნიერები ვერ იქნებით. ონლარ მუთლუ ოლაჯაქლარ, ბედნიერები იქნებიან, ისინი ბედნიერები იქნებიან, ონლარ მუთლუ ოლმაიაჯაქლარ, ბედნიერები ვერ იქნებიან, ისინი ბედნიერები ვერ იქნებიან, ონლარ მუთლუ ოლმაიაჯაქლარ, ბედნიერი ვერ იქნებიან..